არის ევრაზიის ინსტიტუტი, რომლის დამფუძნებელ ცენტრამდე დაიწერა. ეს რატომ გვაქვს მითები იმის შესახებ, რომ ერთადერთი ხსნა, რომელიც ამ ფოტოს ქვეშ არის მითითებული და ამით უკეთესად მივიღოთ ამ ინფორმაციულ ვაკუუმში არ აღმოჩნდეს. თუ რა ტექნიკებსა და ინსტრუმენტებს იყენებენ ისინი, რა დეზინფორმაციას ავრცელებენ ინტერნეტის სოციალური ქსელების საშუალებით, როგორ უნდა მოხდეს ამ ინფორმაციის გადამოწმება, რა არის მითი, რა არის რეალობა, ასევე გვაინტერესებს ახალგაზრდების მოსაზრება. დეზინფორმაციას აქვს ხშირად ადგილი და არის მოსაზრებები იმაზეც, რომ ევროპა ეს არის ქართველობის დაკარგვა, რომ ევროპა არის ძალიან ცუდი. საკმაოდ ძლიერი ძალა მუშაობს იმაზე, რომ ადამიანებმა არ მიიღონ სწორი ინფორმაცია ევროპასთან დაკავშირებით. იმაზე რომ ევროკავშირში გაცხ